გვაქვს ჩვენი ინიციატივა, რომელიც ამჟამად გახსნის პროცესია, სადაც ჩვენ ეროვნული ბანკიდან, სადაც დამხედრო ნაწილის ვთქვათ გამოტანისთან დაკავშირებით გვაქვს ინიციირება, ჩვენ ინიციირება ეს არის და მე შემიძლია ამაზე ვისაუბრო. ახლა ჯერ ინიციატივას გაცნობა უნდა, ინიციატივის ავტორებმა უნდა შემოვიდეთ და არეგისტრირო, გავეცნოთ, ვთქვათ, ვიმსჯელოთ და ვიცი ახლა რა მოტივები აქვს და რა მოტივებით ამბობენ ამას.